საქართველოს და თურქეთის მთავრობებს შორის საარქივო სფეროში თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმება საარქივო დოკუმენტების ასლების გაცვლას, ციფრული და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას და დოკუმენტების რესტავრაციის სფეროში გამოცდილების გაზიარებას ითვალისწინებს. დღესვე ეროვნული არქივის საგამოფენო დარბაზში გამოფენა გაიხსნა, რომელზეც ძველ ოსმალურ ენაზე შესრულებული დოკუმენტებია წარმოდგენილი. Რესურქეცა და საქართველოს შორის ხელი მოეწერა არქივების სფეროში თანამშრომლობის ხელშეკრულებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორივე ქვეყნის სპეციალისტებისა და მკვლევარებისთვის. თურქეთს მსგავსი ხელშეკრულება 51 ქვეყანასთან აქვს გაფორმებული და მინდა გითხრათ, რომ სტამბულში არსებულ ოსმალურ არქივში დარეგისტრირებულია 30,000 დოკუმენტი საქართველოს შესახებ, რაც უძვირფასესი წყაროა კვლევის თვალსაზრისით. Თურქეთის სახელმწიფო არქივებთან დღეს გაფორმებული მემორანდუმი მაქსიმალურად შეუწყობს ხელს, რომ თურქეთის არქივებში დაცული საქართველოს ისტორიასთან დაკავშირებული დოკუმენტები ხელმისაწვდომი იყოს არამხოლოდ არქივის თანამშრომლებისთვის, არამედ ნებისმიერი მკვლევარისთვის. უფრო აქტიურად დაიწყება ამ დოკუმენტების შესწავლა, მოძიება და იმედი მაქვს, რომ ეს მოგვცემს საშუალება სახელმომავალში გამოაქვეყნოთ საინტერესო კვლევები.